დღეს საღამოს 6 საათზე კი შალვა ამირანაშვილის სახელობის მუზეუმში ლუქსემბურგში მოღვაწე ქართველი არტისტის ირინა გაბიანის პერსონალური გამოფენა გაიხსნება. ექსპოზიციაზე ხელოვანის მიერ სხვადასხვა მედიაში შესრულებული ნამუშევრები იქნება წარმოდგენილი. ირინა გაბიანის გამოფენა სახელწოდებით გახსნილი სამყარო 30 ივლისამდე გაგრძელდება. აი ეს თემა მისი შემოქმედებისთვის, ეს გარკვეული ხაზია, ლაიტმოტივია მისი ცხოვრებისეული კრედო, ის საკითხები, რომელიც აწუხებს და რომელიც მის შინაგან სამყაროს ასახავს, მაგრამ აი საშუალებები რითიც გამოსახავს, როგორც წარმოაჩენს თავის ხედვას, ყოველთვის განსხვავებულია. ჩვენ ვართ ყველანი ნაწილი იმ უზარმაზარი სამყაროსი, რომელიც არის ერთგვარი ჯაჭვი და ამ ჯაჭვში ჩვენ ვართ ამ ჯაჭვის ნაწილი. როგორც ამ დიდი უზარმაზარი სამყაროსი და ეს უნდა ყოველთვის გვახსოვდეს, ჩემი აზრით ძალიან მნიშვნელოვანია.